გილოცავ მრავალს დავასწარი. ეხლა რო ითხრა დიდი ბიჭი გაიზარდა, თქვა მაგას ვერ გეტყვი ხა შენ ისეთ ასაკში ხარ, უკვე დიდი ბიჭი ხარ და კიდე რო გითხრა რომ მიყვარხარ, თქვა ეგეც ისედაც იცი და მოკლედ არ ვიცი ეხლა რა უნდა გითხრა და არ ვიცი რა უნდა გითხრა და რა ვიცი აბა. ეგონა რომ უშენოდ მინდა მეს ვიზარდი. თქვენ ჩემოთ. ხო და აი ხო თქვა არ ვიცი რა უნდა გითხრა, თქვა და ეხლა სალმე. ხო, ეხლა მე. ოთო, გილოცავ ოთო. კიდე დიდი ბიჭი გაიზარდე. მიუხედავად იმისა, რომ ასაკი მაინც, რა ვიცი, დიდი ბიჭი. მაგრამ დიდი ბიჭი უნდა გაიზარდე. ახლა რაც შეეხება შენს დაბადების დღეს, ვიცით რომ გაქრები. ხო, რა თქმა უნდა. და ჩვენთვის შენი დაბადების დღე ესე გადავწყვიტეთ, რომ ამერიდან 12 ნოემბერი იქნება. დიახ, 12 ნოემბერი გადაგიტანეთ დაბადების დღე ოფიციალურად. ხო, მერე გავაფორმებთ. ხო, ეხლა ამისი გაგრძელება რა იქნება, როგორ იქნება, ბევრს იცი და ბევრი გაგიკვირდება. და რაც ვნახოთ. ისე გაგიკვირდება, როგორც ჩვენ გვაკვირვებთ ხოლმე რაღაცეები. ხო და ნუ ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა გვეცადა და რაღაც გაგვეკეთებინა ჩვენთვის, რომ ძალიან დაგეხარდებოდა. ეხლა ჩვენ გავქრებით კადრიდან და არანაკლებ მნიშვნელოვანი ადამიანები, უფრო მნიშვნელოვანი. ხო, და გვიყვარხარ ძალიან კიდე. ოთო, მე აქ ვარ. სერიოზულად. სად იქ? მორიგე ვარ, ხაშურში ვიქნები. ხო, ასე არა, ცუდი არაფერი იქნება, ხაშურში ვიქნები 11-ში, ნუ მერე მოგილოცავ. რა თქმა უნდა, პირადად მოგილოცავთ ეხლა, გნახავთ, დაგირეკავთ და რა ვიცი, აბა, ეხლა ეს ცოტა არ იყოს და ძალიან გაგიკვირდებოდა, მეც მიკვირს რომ აქ უზივარ. რაღაც ამასაკიდან თითქოს გამოვედით, მაგრამ ანუ რო და საჭირო გახდება, ვართ ისეთები, როგორებიც ვიყავით, თუნდაც 10 წლის წინ და 20 წლის წინ. ეხლა ჩვენ ცოტა ასაკი გვემატება, რა თქმა უნდა, თქვენი ტოლი რო ვიყავით. ეხლა რაც შეეხება ოთოს მთავარ სასახელს. გენდერ კლუბში რო მონაწილეობ, როგორ თუ უიე! არა, მართლა? აი ისე კასეტა რომ მქონდეს თავისი ბრალია რო დაკარგა, ის რო ქონდეს იმას მოგცემდით აუცილებლად. მე არ დავკარგე, ოთომ დაკარგა. აი მოკლედ გეტყვით რაღაც შესავალს, რამ გააგრძელოს. არა. ხოშუში. ანუ ყოველ წელს ვისვენებდით ხოლმე ჩვენ ერთი 10 წელი თითქმის ყოველთვის ზედიზედ მივდიოდით ხოლმე. რა თქმა უნდა, ჩვენი მეგობრები უფრო მრავალფეროვნად ვიყავით ხოლმე, ასე ვთქვათ, 10-15-ნი. ხო და ერთხელაც ვისვენებთ და მივდიოდით მარიამის ხევში. ფეხით, რა თქმა უნდა. და სხვათა შორის ოთოს აზრი იყო, ხო? კი. ოთო იყო ან ჯიმი ან რაჯი. მთავარ როლში იყო ნუ ყოველ შემთხვევაში. რაც მთავარია რაღაცა როლ მთავარი როლი. იმალებოდი ხო? იტა თუ ზიტა მე დავიცოდე. ეხლა იქ არის ხოშუში ვინც არის მაგ დიდი მაწვევი. და იმალებოდნენ ხოლმე ხეებს უკან, როგორც სიმღერითაც ხო. სიმღერითაც. ეს და გაიგარია. რო ქონდეს ნამდვილად. ან ან არა, უფრო სწორედ ოთომ გააქვს. ერთ-ერთმა მთავარმა მონაწილემ, ან ამან ან ოთომ. საკმაოდ აი ესეთი რამდენი კილომეტრი იქნება საკმაოდ შორი და აი ესე სიცივ ხარხარი ცეკვით რაღაცა ეგრე ავედით ისე რომ ვერც გავიგეთ და ფილმი დავდგით და საკმაოდ კარგი სანახავი იყო მინდა გითხრათ და ეხლა თქვენც რომ გქონდეთ კარგად ისიამოვნებდით რა. რეჟისორული ნამუშევარი გენადი ლუკაშვილისა იყო. რა თქმა უნდა, ოთარ გვრიტიშვილის. ვალერისიც რაღაცა იყო. დახმოვანება. ვალერის რაღაცა იყო და ერთ-ერთი მთავარი როლი მქონდა. მე ტაშს ვუკრავდი ხოლმე რომ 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 ხო, ნუ რა ვიცი კიდე რა ძალიან ბევრი რაღაცის გახსენება შეიძლება, უბრალოდ აი ესე ძალიან რთულია რომ ესე კონკრეტულად რაღაცა გაიხსენოს ადამიანმა. ჩვენთვის ყველა დეტალი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან ასე ვთქვათ, ტკბილი მოგონებაც იყო. და უბრალოდ ჩვენ რო დავსხდეთ, შეიძლება ერთი დღე ღამე კი არა, ძალიან დიდი დრო დაგვჭირდება თითოეული დეტალის გახსენებისთვის და ჩვენთვის ყველა, ანუ. ყველა დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი ოთოს დამეთანხმება და ალბათ თვითონ ოცნება, ეხლა უკვე ოთოს ოცნება წერიანას ვამბობ, ისეთ ასაკშია. არა მგონი. საერთოდ ძალიან უნდოდა ხოლმე Mitsubishi-ს რომელი მოდელი? მე მგონი 2008 წლიანი Mitsubishi-ს ჯიპი აგანია, ზუსტად მოდელი არ მახსოვს. ოცნება იყო ოთოს. ეხლაც მაგრამ მახსოვს. სერიოზულად? დარწმუნებული ვარ, აიხდენს იგნის და უფრო სერიოზულ ოცნებებზე. ნუ საერთოდ ძალიან ისეთი ფანტაზიის უნარი ქონდა ყოველთვის, გამოირჩეოდა ხოლმე თავისი აზრებით. რა ვიცი ხა, ბოლომდე ვერ გაიგებ ოთოს რას ფიქრობს. ოთი გილოცავ დაბადების დღეს. რა ვაზს დაესწარი? გილოცავ ოთო დაბადების დღეს. დიდი ბიჭი გაიზარდე. მოკლედ ოთო გილოცავ დაბადების დღეს. მე უერთდები, რა თქმა უნდა, ყველა კეთილის მსურველს გილოცვებში. გისურვებ, რომ ბევრი წარმატებები და გამარჯვებები ქონოდეს. ასევე გისურვებთ, რომ დრო დაგეფასებინოს. არ ვიცი ეს რამდენად გამოგადგება, მაგრამ როგორ არის თავი? ესე ალბათ. მაღვიძარაა, მოკლედ, მესამჯეროდა, მაგრამ დამიჯერე მაღვიძარაა. და რაც მთავარია, კარგი ადამიანი ხარ ბრო და ყოველთვის ეს ყოფილიყავ. შენ ბავშვებს ცდილობა გქონდათ, რომ რაიმე გამეხსენებინა და შევკიდვე წელს არაფერს არ გავიხსენებ. მომავალ წელს კიდე მომაკითხავენ სავარაუდოდ. დაგროვილი ინფორმაცია. წარმატებებს გისურვებ. მე არ ვიცი, აი ოთოს სანამ გავიცნობდი, როგორ ვართმევდი თავს პრობლემებს, ან ვართმევდი საერთოდ პრობლემებს. მართლა არ ვიცი, არ მახსოვს რა შეიძლება ასაკის და ესე სკლეროზის ბრალია, მაგრამ მართლა არ მახსოვს. ოთო არის ჩემი ყველაზე საყვარელი პატარა ძმა. სანამ კიდევ ვფიქრობდი, რომ უნდა გავთხოვილიყავი, ვფიქრობდი, რომ უნდა მყავდეს ბიჭი და აუცილებლად უნდა იყოს ოთოსნაირი გაზრდილი. და საერთოდ დედამისმა რო იცოდეს როგორ მიყვარს ოთო, შეიძლება იეჭვიანეს. ოთო არის ოქროს ბიჭი. თქვენ ვერც იცით ოთომ რა ჩაიდინა. აი იმ სუფელში, სადაც მხოლოდ დიდი ჯიპები ადიან, არ ვიცი როგორ, არ ვიცი, რანაირად პატარა პუნტო რო ყავდა, ის პუნტო აიყვანა. შიგ ხედით ხუთი ადამიანი თავისი დიდი ზურგ-ჩანთებით. მოკლედ ის სურათი ეხლა გინესის რეკორდების წიგნში არის შესული, მე მგონი უკვე შესულია. და საერთოდ არ დავანწიდება ეს და პირველად ოთო რო გავიცანი, მოვიდა რომ შეესწავლა გალობამ. ხო და მე არც მახსოვს როგორ გადაიქცა მოსწავლიდან, აი მეგობრად და საერთოდ ძალიან მიყვარს ოთო, აი ძალიან მიყვარს. და მე გირჩევთ ბავშვებო, რომ მიბაძოთ მეგობრობაშიც, ადამიანობაში, გორის სიყვარულში, ქვეყნის სიყვარულში, საერთოდ სიყვარულში მიბაძოთ და ეგეთები იყოთ. დაახლოებით მაინც ეგეთები იყოთ, მაგრამ ეგეთები არ იბადებიან, როგორც წესი. ძალიან მიყვარს ოთო. ოთოსაც ძალიან მიყვარ, მე ვიცი ზუსტად ის მიყვარს. და გისურვებთ, რომ აი ეგეთი მეგობარი გყავდეთ, მეგობრები გყავდეთ, ეგეთი თანამშრომლები გყავდეთ ცხოვრებაში. შეხვდეთ ეგეთი ადამიანები. მე საერთოდ არ მიყვარს რომ ამბობენ ცუდი თაობა მოდის. აბა მაქვს ცუდი თაობა რა. ოთოსნაირი ადამიანები ცუდი არ. ოთო! ხო იცი როგორ მიყვარხარ, როგორ მოგილოცო, გიკრავ გულში, გიყვიტებ და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ, რომ ერთი წავიდეს და აბა შენ იცი როგორიც ხარ, ისეთი იყავ, იმეთი არაფერი არ. ჩემო საყვარელო, გილოცავ დაბადების დღეს. აი საკუთარ თავზე მეტად მიყვარხარ, გისურვებ ყველაფერს საუკეთესო, რაც კი ამ ქვეყანაზე შეიძლება არსებობდეს. რა გავიხსენო, სახალისო ბავშვობა გქონდა ძალიან და მახსოვს ერთხელ აი არ მავიწყდე, იმიტომ ბევრი ისტორიები აქვს ჩადენილი ისეთი და შულდისარი მოვტანე საჩუქრად. და ნუ გაისროლა ფანჯრიდან და მოხვდა ერთ-ერთ ადამიანს, რომელიც გადარჩა, რა თვალში არ მოხვდა ეს ისარი და დედა ძალიან გაუბრაზდა და ნუ არ მახსოვს რომ დედას ვეცემით. ერთი იცოდა ხოლმე რომ გავიხარეთ, დავიხდი ეხლავე შულს და მოგწევთ. ხო და ოთო მთელი დღე იშვა ხეივნის შუაში, მთელი დღე არ მოდიოდა, იმიტომ იმის შიშით რომ დედას არ ეცემა. ნუ ესე მშვიდად ჩავიარა რომ ეს ისარი არ მოხვდა იმ ქალბატონს, მაგრამ მაინც ესე ძალიან ცერქი იყო და სულ რაღაცას ონავრობდა, სულ რაღაცას საფუჭებდა, მაგრამ სულ რაღაცას აკეთებ და ბავშვობაში ჩხირკელევას ვეძახდით ხოლმე, იმიტომ რომ სულ შლიდა რაღაცას და ყოველთვის აწყობდა და ნუ რაღაცა ანეკდოტი რომ ნაწილები არ რჩებოდა. აწყობდა ხოლმე ბოლომდე, მაგრამ ესე ჩხირკედელა ვხვდით. ძალიან ესეთი მოწესრიგებული ბავშვი იყო ძალიან ყოველთვის და თმები ყოველთვის უყვარდა ხოლმე, რომ ძალიან ერთი მუსით და ესე დაებარცნა ხოლმე. ზღარბას ვეძახდით, იმიტომ რომ სულ ესე ქონდა ხოლმე თმები გაშლილი. ყველა ეძახდა ზღარბას, ჩვენი ზღარბა მოვიდა. უთქვამს, რომ მინდა ისეთი რამ გავაკეთო, რომ გადავაბრუნებ ქვეყანა უკეთესობისკენ და რაღაცა კარგი რაღაცები და სპორტს იდეები აწუხებდა ხოლმე, სულ იყო რაღაცის ორგანიზატორი. ერთხელ მახსოვს რა ის უკვე დიდობაში ბავშვი არ იყო. სიყვარულის საღამო გავაკეთეთ. ყველა, ოღონდ მე არაფერ შუაში არ ვიყავი, როგორც და დავიჩაგრე. მთელი ღამე სადილები მაკეთებინა, იმიტომ რომ ისე არ გამოვიდა როგორც თვითონ უნდა და პირველი საღამო იყო ვალენტინობას მიეძღვნა, იყო რაღაცა გასართობები იქ რესტორანი გაიქირავა და მე დავალებებისა და საჭმელების გაკეთებაში ვთქვით, ყველა ვიყავით ჩართულები, სხვათა შორის მაროც და ირაკლიც ყველანი. ანუ იმაზე ტრიალებდით, რომ ოთოს ყველაფერი კარგად გავისვა და კარგად ჩაიარა, თუმცა ხო ძალიან დავიღალეთ ახლა ოთოს გულისთვის შეიძლება დაღლა. ზოგადად მასწავლებლების დამოკიდებულება ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ ზუსტ ძალიან აქტიური ბავშვი იყო ყოველთვის, აი ყველაფერში. ალბათ იცით როგორიც არის. აბსოლუტურად აი ყველაფერში, ყველა დეტალში, სპორტში, აი ყველაფერში. ძალიან დადებითი პიროვნებაა, თქვენ შეიძლება ახლა ისე კარგად კიდევ არ იცოდეთ, მაგრამ ბევრის მომცველია, ბევრი რამე შეუძლია და მინდა რომ აი ძალიან უსაზღვრო ბედნიერება გვსულო და ძალიან ბედნიერი იყოს ამ ქვეყანაზე. გილოცავ ოთო ნათლიო დაბადების დღეს. გისურვებ ბედნიერებას. გილოცავ დაბადების დღეს. ხო და ეხლა რა ხდება? კი დაკაცდი და და დამშვენდი, თბილისში კი დამშვენდი, ხო იცი. გილოცავ რა. ჯანმრთელობას, ბედნიერებას. ხო და არ დაიკარგო ხო არ? არ დაიკარგო. ზეგ უნდა ვაჩვენოთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ხვალე დაიკარგება. ხო, ხვალე იკარგება და ჯანმრთელობას, ბედნიერებას მართლა გულით გილოცავ და ბავშვებო 1 2 და 3. გილოცავ! გილოცავ! ესე იგი პირველ რიგში ოთო რაზეც ყოველთვის მეჩუქები ხოლმე. ტრაკი შეწირდა ისეთად შეწირდა. ოპერატორმა რა დააშავა. გილოცავ, გილოცავ ყველანაირ დღეს. აი როგორი ხალისიანი ხარ, ეგეთი ხალისიანი ყველა დღემდე. და ოჯახიც რა თქმა უნდა, არა არასდროს არ ყოფილიყო შენ ოჯახის მოწყობილობა და მთლად ისე კი არა, აი ბეზგი ჟეგმინა რა. ანუ სულ ხალისი გქონდეთ და აი რა ვიცი, რა თავზე გადავდგებდით, იმდენი სიხალისე გქონდეთ და რა თქმა უნდა ოჯახი ხალისია ყველაფერი კარგად არის და გისურვებ რომ ეს გქონდეს შენ რა, იმიტომ რომ რა ხო იცი რომ ყველას როგორ უყვარხარ და როგორ უყვარხარ. რაც შეეხება ეხლა შენი კურის. ყველაზე მაგარი რაც მახსენდება ის არის რომ ჩვენ მეგობრებთან ერთად რო ვართ ხოლმე და ყოველთვის რაღაც სწრაფობა რო გვემართება ისეთი. მაგალითად ყველაზე დასამახსოვრებელი რაც გუშინ წინა გვემართა, მეორე სართულზე რო ავდიოდით და სარდაფში რო ჩავედით. და წვიხტი მართულა რო ტეხავდით და მეორე სართულზე რო გვეგონა თავი მაინც და და მეორე კიდევ ის რაც გუშინ ვიცინეთ, ყოველთვის ვიღაცებს გვამსგავსებენ, მაგალითად ვალერის ამსგავსებენ ქევინ კოსტნერს, გაგიკვირდებათ. მე მამსგავსებენ ხან კოკო გამსახურდიას და ხან სავაჟ ბარდარიო თუ ვიღაც ჯანდაბას. და ყველაზე მაგარი და შენ რა მაგარიც ხარ, ოთოს არავის ამსგავსებენ, იმიტომ იძახიან ვაიმე ყველა ოთოს გავს. მე არ ვიცი. ა ყველაზე მაგარი ვარსკვლავი შენ ხარ. გილოცავ კიდევ. ძვირფასო ოთიკო, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წინსვლას ცხოვრებაში, ხუთიანებზე სწავლას. რა ვიცი. ვიცი რომ არ მიყვარს შენი დაბადების დღე, მაგრამ სამექი მე მიყვარს, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანი გაჩნდა ამ ქვეყანაზე. ხო და მიხარია. და მოკლედ დიდი ბიჭი ხარ და ესე ყველაფერი რაც დაგეგმილი გაქვს, რასაც ფიქრობ, რომ უნდა გააკეთო, აი ამ ყველაფრის ასრულებას და აღდგენას გისურვებ. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday, Mr. President. Happy birthday to you. აი ეს სპონტანურად გვაქვს ყველაფერი გაკეთებული. გმებს გარეშე, მაგრამ ესე იგი დღეს და გუშინ, მოკლედ რაც ამ საქმეზე დავდივართ, იმდენი რამე მოხდა. აი საოცრებები. მაიმუნები. ყველაზე მაგარი კიდე, ანუ ამ მომენტებში რომ შენ მოყვებოდი, აი მაშინ თბილისში რომ მივდიოდით, ეგ გუთხრათ, რა არ ვერ გავ. აი ხო. თბილისში რომ მივდიოდით და შენ რო დაიწყე მარიკას აღწერა, კი არა და მაროს აღწერა. რომ ესეთიო მაღალიო და შავთვიანიო და სალომე ამ დროს კი ზუსტად ეგეთია. ხო და მაკიტა გვეცინებოდა და განა რამე კაცო. ხო, ანუ ეგ რო გაიგო რომ მაშინ მაკიტა უცინოდით მთელი გზა, აი მაგას გვეცინებოდა ძალიან მაგრა. რომ არა ეხლა ისეთი არაფერი, რომ კიდე რომ მოგატყუეთ რომ კედლებს უნდა გადავუღოთ, ნუ ეხლა კი მივხვდი რასაც. რასაც უნდა გადავუღოთ, მაგრამ მანამდე რას გაჩვენებთ ეხლა რა ვიცი. გეუბნებოდი სამი სამართო კადრი გადავიღოთ ჩვენი სკოლის მეთქი. ხო, რაც შეეხება ეხლა ჩვენი ისტორიები ხა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხანი არ არის რაც ესე ვართ, ერთმანეთში ძალიან მაგრად არც ცოტა ნუ მარტო სვანეთის ისტორიები რატო რო გავიხსენო. მაგრამ ამ ისტორიებს შევინახავთ ისინისთვის, აი სხვა ახლები რომ მოვლენ და ისინი რომ ჩვენთან მოვლენ რამე გაიხსენეთ, იმისთვის შევინახავთ და რა ვიცი, ძალიან ვეცადეთ რომ ამ დღისთვის ყველაფერი ძალიან მაგრად გავიკეთებინოთ. არა, ერთი რო არ გითხრა არ შემიძლია. შენ თუ გეფიცები ორ თვლითა და წყლის გარჩევა იცოდე. თავი მომაჭერი. ისე უნდა შემოგიტანოთ ერთი ორ თქლით სავსე, ერთი წყლით სავსე და მერე კარავში გაგაკეთებინებთ, აბა რომელი რომელს. შეიძლება ეხლა შეიცვალა გარემო და რაღაცა ცოტა აირი გქონდეს. ხო, მაგრამ მაინც ეგ არასდროს არ დამავიწყდება რა. ეგეთი ორთქლი ხო, კიდე ამ კურიოზ შენი კურიოზები არ ვიცი, მაგრამ მე მაგარი კურიოზი დამემართა. ქუჩაში მოვდივართ მე და თოშა, უნდა გამოვიტანოთ ერთ-ერთი საჩუქარი და დოჯიშვილი ჩაიკეცა, ფეხი გაუკავდა. ხო და მე ამ დროს მოვსეირნობდი. მოკლედ ჩვენც კარგად ბლომად კურიოზები დაგვემართა ეს დღეები და რა ვიცი რა კიდე ბევრს გავაკეთებთ ესეც. მე კიდე კარგად მოგიყვებით. თბილისშიც შემოვალთ. აჰა, შენ ნუ გონია რომ გაგვექცევი სადმე დაგვემავლები. ძალიან ცდები რა. რა მოკლედ ძალიან გვიყვარხარ ორივეს. აი ესე ძალიან რომ ვერც კი წარმოიდგენ როგორ გვიყვარხარ, აი მართლა. იმიტომ რომ მე მგონი ესეთი სიყვარული ჯერ არ არსებულა, არავის არ უყვარებია ისე როგორც ჩვენ გვიყვარხარ შენ. და რა ვიცი, ჩვენი ვინი პუხი იქნებ. ჩვენი ოთიკო. ხო, არც ჩვენ არ გვიყვარს, բայց ეს ძალიან სიყვარულოვანია, მაგრამ იცოდე რომ როგორც შენ რაც არ, ხო, როგორც შენ იცი რომ რაც არ უნდა დაგვჭირდეს ჩვენთან იქნები, ისე შენ უნდა იცოდე რომ შენც რაც არ უნდა გჭირდეს, მე და თოხჭა ყოველთვის შენთან ერთად იქნებით. მაგრამ ხო, იმედია ისეთი არაფერი ამ ვიდეოებში, რომ არ გამოჩნდეს, არ იყოს გამოსაჩენი. ხო. ნუ შენს გარდა და იმ ადამიანების გარდა ვინც ჩავწერეთ, არავინ არ იცის და იმედია ჯერჯერობით არავინ გეტყვის და ეს სიურპრიზი იქნება და იყოს სიურპრიზი და გვიყვარხართ. დრო გადის ძალიან ნელა. შენ ორივე ერთად იღებ? რა სერიოზული თავდასხმა არის? მე რა საყვარელი ფერი გვაქვს? ოი არა. ოთოზე რა უნდა გითხრათ ოთოზე? ჩვენ რა იმდენი გაქვს ხო იცი, მაქსიმუმ დროს არ გახსენებ. ეს ნაწილი არ მომჭირავს არ მომწონს. გართულია ხო? კი. საჯაროდ ვერ ვილაპარაკებთ და რა ვიცი ხა თუ მესიჯს დავწერ, მერე წავშლი ჩემთვის, შენთვის ლოგინს გავშლი, ტვინს ვიჭყლედ და ბევრს ვიფიქრებ, შენ მივიგდე მალე იქნებ ანუ 30. წინა წელს არ გახდა. 11. ეს არის მიკროფონი. გამოვსწორდი, ალბათ მიხვდი როკსტარობა არა. თავი ის შენი კამერა გვტანჯავს და ძალიან დიდი მადლობა. რომ ეს დაგვიტოვე. მაგრამ არა, მეგობრობას ნუ მთავაზობ, ჩხუბობ და ნუ მე არ გამომაჩინო. კარგია. მაპატიე რაც გაცხინე.